ეგვიპტის პრეზიდენტის წინააღმდეგ დაწყებული საპროტესტო აქცია პოლიციამ შემსადენი გაზის გამოყენებით დაშალა. საპროტესტო გამოსვლები დედაქალაქ კაიროში დაიწყო. ეგვიპტის ხელისუფლებამ დედაქალაქის ქუჩებში რამდენიმე ათასი პოლიციელი და ჯარისკაცი გამოიყვანა. უსაფრთხოების ძალებმა დემონსტრანტებს დედაქალაქის ცენტრისკენ მიმავალი გზები გადაუკეტეს. დაკავებულია 90-მდე ადამიანი. ეგვიპტის მოსახლეობა პრეზიდენტის გადაწყვეტილებას აპროტესტებს, რომლის მიხედვითაც წითელი ზღვის ორი კუნძული საუდის არაბეთს გადაეცა.